მამა დაწერა თუ გახსოვთ ეს და ერთად დაამთავროთ რუსთავი ორი და ამის შემდეგ განცხადებების შემდეგ მოახდინა მობილიზაცია რა ვიცი ხელისუფლებასთან ასოცირებული ფაშისტური ჯგუფების სუსის პროვოკატორების ქართული ოცნების აქტივისტების რუსთავიორთან და ძალადობას ეს ადამიანები ძალადობას მოუწოდებდნენ სალომე ზურაბიშვილი პრემიერ-მინისტრი ეგრეთ წოდებული კალაძე და ყველაზე არ ვიცი აღმაშფოთებელი თუ რა ვთქვა ეს საგარეო საქმეთა სამინისტრო რომელიც მოუწოდებდა საერთაშორისო ორგანიზაციებს მათ მოეხდინათ რეაგირება გიორგი გაბუნიას განცხადებაზე. მთელი ეს ხალხი, რომელსაც პროტესტი არ გამოუხატავს და პესიერი რეაგირება თვალების დათხრაზე, გავრილოვის ვიზიტზე აღშფოთებულები არ ყოფილან, უფრო მეტიც ხელი შეუწყეს მათ ჩამოყვანას და დღემდე უხდიან გახარიას მადლობას. ანუ ეს ადამიანები გამოვარდნენ და საერთაშორისო მასშტაბით Twitter-ზე, Facebook-ზე რაღაცა ოფიციალური განცხადებები გააკეთეს.